Luka Gamkrelidze. Მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დამდეგი ჩობა ახალი წელი და გისურვებთ რომ ეს წელი იყოს გასაოცარი და რა თქმა უნდა ჯადოსნური თითოეული თქვენგანისთვის. დღეს კი გადავწყვიტე რომ ჩემი ნომერი ყოფილიყო გაცილებით მასშტაბური, ამიტომ დღევანდელ ექსპერიმენტში არა მხოლოდ ჯიური, არამედ დარბაში მსხდომი თითოეული ადამიანი მიიგებს მონაწილეობას. Მაგრამ მანამდე თუ შეიძლება თქვენთან ახლოს გადმოვინაცვლებ. მოდი. რა მოგვიტანა, ლუკა? და კონვერტებს დაგიკეთ. ამ კონვერტებს ნომრის ბოლოს ისევ დაუბრუნდებით. ჯერ არ გავხსნათ? არაფერს და ეს თქვენთან. მადლობა. Და სტეფანე, თუ შეიძლება თქვენ გცხოთ დახმარებას. რა თქმა უნდა. იცოდით, რომ სამყაროში სამი ძირითადი ფერი არსებობს. ხოლო მათი შეზავებით კი მიიღება მილიონობით განსხვავებული ტონალობის ფერი. სამწუხაროდ მილიონობით ვერა, მაგრამ დაახლოებით 50-მდე განსხვავებული ფერი მაქვს თქვენთვის წამოგებული. კამერამაც რომ დააფიქსიროს, ნამდვილად ყველა არის განსხვავებული. Stefane, ახლა ჩვენ ერთ-ერთი მათგანი უნდა ვირჩიოთ. შეგიძლიათ რომ თითი გამომიწოდოთ და რომელიმე ბარათ თითი დაადეთ. ეს ძალიან კარგი. მაშინ მოგცემ ზუსტად იმ ბარათს, რომელიც ამოერჩიეთ. აჩვენეთ ყველა შენ გარდა. გაჩვენე. ძალიან კარგი. დაიტოვეთ თუ შეიძლება ბარათი. მე ყველას განახებთ, რომ ბენდენა მაქვს აქ. Stefane, ახლა თქვენი ფერი ცოტა განსხვავებული მეთოდით უნდა გამოიცნოთ. წარმოიდგინეთ, რომ დგახართ დიდი ნაძვისხის წინ. ამ ნაძვისხეზე კი უამრავი განსხვავებული ფერის სათამაშოა. თუ შეიძლება ახლა მოწყვიტეთ ზუსტად იმ ფერის სათამაშო, რა ფერიც ბარათებიდან ამოგივიდათ. ესე ხო? დიახ. და თქვენს ხელში მოათავსეთ. ძალიან კარგი. ახლა თუ შეიძლება მთელი თქვენი კონცენტრაცია მოახდინეთ ამ ფერის სათამაშოზე. ძალიან კარგი. სტეფანე, თქვენ წითელი ფერის სათამაშო ამოირჩიეთ? ანახეთ ყველას ნამდვილად. ამ სათამაშოს მოდი საჩუქრად თქვენ დაგიტოვებთ. მე ასევე თქვენთვის წამოღებული მაქვს რეული, რომლის ფურცლებიც არის დანომრილი და ყველა გვერდზე განსხვავებული რიცხვები წერია. რუსკა, მოდი ახლა თქვენ გთხოვთ დახმარებას. შეგიძლიათ რომ მარცხენა ხელი გამომიწოდოთ და ფრთხილად მოათავსებ რეულს თქვენთან. ახლა თუ შეიძლება მარჯვენა ხელის ცერა თითით პირდაპირ რომელიმე ფურცელზე გადაშალეთ. დან წარიკარ. გადავშალო? დიახ, დაგვანახეთ რომელი რიცხვი ამოგივიდათ. 157. ეს არის 157. აი, კამერამაც რომ დააფიქსიროს, ნამდვილად რიცხვი 157-ია. ძალიან კარგი. საინტერესო რიცხვი ამოგივიდა საკმაოდ. ისე ჟიურის წევრების რომელიმე კონვერტზე რიცხვი 157 ხომ არ წერია? არა. არა? კარგი, არა უშავს, რადგან მე გითხარით, რომ დღევანდელ ექსპერიმენტში არა მხოლოდ ჯიური, არამედ დარბაში მსხდომი თითოეული ადამიანი მიიგებდა მონაწილეობას. ახლა დარბას თხო, რომ ყველამ დახედოს თავის კონვერტზე და ფეხზე წამოდგეს მხოლოდ ის ადამიანი, რომლის კონვერტსაც აწერია რიცხვი 157. რომელიც რუსკამ სრულიად შემთხვევით აირჩია. ძალიან კარგი. ჩვენმა ჟიურიმ ორი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიიღო. სტეფანემ აირჩია ფერი წითელი და რუსკამ რიცხვი 157. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნებოდა ეს ორი გადაწყვეტილება ერთმანეთთან რომ იყოს დაკავშირებული. ანუ კონვერტ ნომერ 157-ში რომ იყოს ზუსტად წითელი ფერი მოთავსებული. მოდი გავხსნათ კონვერტი. ძაო. აი მართლა ნახე რუსკამ როგორ სხვადასხვა ციფრები და როგორ ამოვიღოთ ფერი. შემდეგ გადავტეხოთ რათა გაანათოს. და ყველას გვაჩვენეთ რომ წითელი ფერია თქვენს კონვერტში მოთავსებული. მაგრამ შეიძლება ვინმე მიფიქროს რომ უკლებლივ ყველას კონვერტში არის წითელი ფერი მოთავსებული, რაც კონვერტს, რაც ფოკუს გაცილებით გაამარტივებდა. ამიტომ
ახლა მინდა რომ ყველამ გახსნას კონვერტი, მათ შორის ჟიურის წევრებმაც. მეც გავხსნი კონვერტს. ამოვიღოთ ფერი, დავიჭიროთ. Შემდეგ ისევ გადავხუნოთ, რათა გაანათოს. არ გადმოვა. რა უნდა გადავხუნოთ? ძლიერად გადავხუნოთ. ჩემთან ლურჯი. და ახლა გვანახეთ, რომ ყველას ლურჯი ფერი გაქვთ მოთავსებული თქვენს კონვერტში. აი. ეთანდეთ ვისაც წითელი ფერი აქვს, ეს არის რუსკას მიერ შერჩეული რიცხვი ნომერი 157. რა ლაიდან? ოჩა!